შენ მეფე გახდები და მძვინვარე ცეცხლი გშთანთქავს. ყველა ვინც გიცნობს შენი სიკვდილით გაიხარებს. პატარა მელოტი ბიჭუნა, რომელიც უპატრონო მშიერი ბავშვი გვეგონა, მეფე იგონ მეხუთე ტარგარიენია და გოთი სამყაროსთვის ყველაზე საკვანძო ფიგურაა. ეგის პირდაპირი შთამომავლები არიან როგორც დეინერის ტარგარიენი, ჯონ სნოუ, ასევე რობერტ და სტანის ბარათეონები. ეს ნიშნავს, რომ სამეფო კარის თამაშების ყველა მთავარი პრეტენდენტი ტახტზე სინამდვილეში ეგის შთამომავალია. სულელ დანგანს სასაცილოდ რომ არ ეყო, ეგი იგივე ეიგონ ტარგარიენი მართლაც გახდება მეფე და მართლაც დაიკავებს რკინის ტახტს და დიახ, მას სწორედ ისეთი სიკვდილი ელის, როგორიც გრძნეულმა ქალმა უწინასწარ მეტყვია. თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით. სერ დანკან მაღალი. 4 გვერდი სერ დანკანისთვის. როგორც ჩანს, დიდებული ადამიანი იყო. ასე ამბობენ. სერ დანკან მაღალი, რომელზეც ჯოფრი მეოთხე სეზონის პირველ სერიაში საუბრობს, სწორედ ის დანკანია, რომელიც 7 სამეფოს რაინდის მთავარი პერსონაჟია. სერიალში მოქმედება ხდება სამეფო კარის თამაშების მოვლენებამდე დაახლოებით 90 წლით ადრე და გვიყვება მოხეტიალე რაინდის, დანკანისა და მისი მეაბჯრის ეგის თავგადასავლებზე. 7 სამეფოს რაინდი ამ მომენტისთვის HBO-ს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ პროექტად მიიჩნევა, რაც სტრიმინგ პლატფორმას ბოლო წლების განმავლობაში გამოუშვია. მის წარმატებას შეგვიძლია ფენომენალ რიცხვს უწოდოთ, როგორც ციფრების, ისე გამოხმაურებების კუთხით. სერიალმა პირველივე დღეებში მილიონობით მაყურებელი მიაჯაჭვა ეკრანებს. მისი რეიტინგი IMDb-ზე შეადგენს 8.7-ს, მეოთხე სერიას კი საერთოდ წარმოუდგენელი 9.7 ქულიანი შეფასება აქვს. ეს სერიალიც ეფუძნება ჯორჯ მარტინის მიერ 2015 წელს გამოცემულ წიგნს, რომელიც ეგისა და დანკანის თავგადასავლებზე სხვადასხვა წელს დაწერილ 3 მოთხრობას აერთიანებს. პირველი სეზონი, რომელსაც მაყურებელი ახლა ადევნებს თვალს, მოიცავს შესაბამისად პირველ მოთხრობას და წინ კიდევ მინიმუმ 2 სეზონის ხილვის ბედნიერება გვექნება. დიდი მოწონება დაიმსახურეს მთავარი როლების შემსრულებლებმა. ახალბედა მსახიობმა 9 წლის დექსტერ სოლა ანსელმა და 29 წლის პიტერ კლეფმა, ყოფილმა რაგბისტმა, რომელმაც სამსახიობო კარიერა სულ რაღაც 4 წლის წინ დაიწყო. ხანდახან არ მჯეროდა, რომ ეს მართლა ხდებოდა. როლი შენია, დექსტერ, გილოცავ. სერიალების ისტორიაში ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ჰარმონიული დუეტია, რომელთა ერთობლივი სცენების ყურება ერთი სიამოვნებაა. დუეტი მოსწონს თავად მოთხრობების ავტორს, ჯორჯ მარტინსაც, მან აღნიშნა, რომ სწორედ ასეთ ქიმიას წარმოიდგენდა მთავარ გმირებს შორის, როცა მეგისა და დანკანის თავგადასავლებზე წერდა. ძალიან მოხიბლული ვარ ამ პერსონაჟებით. დიდებული შეგრძნებაა მათი გაცოცხლებული ხილვა. როგორც მესამე სერიაში გაირკვა, პატარა ეგი სინამდვილეში ტარგარიანების ოჯახიდანაა და თავი გადაიპარსა, რომ სპეციფიკური თმის ფერის გამო ხალხის ყურადღება არ მიეპყრო. სახლიდან კი იმისთვის გამოიპარა, რომ ნამდვილი რეალური ცხოვრება ენახა. ეგის სიყვარულით აღორძინდა ბეთა ბლეკვუდზე და მათ 5 შვილი ეყოლათ. ეგის მეორე ვაჟის შვილი, ანუ შვილიშვილი, არც მეტი არც ნაკლები, აერის მეორე ტარგარიენია, რომელსაც ჩვენ გიჟი მეფის სახელით ვიცნობთ. თავის მხრივ გიჟი მეფე დეინერისის და მისი ძმების მამაა. შესაბამისად დრაკონების დედა ეგის შვილთა შვილია. ჯონ სნოუს გიჟი მეფის შვილი რეეგარის შვილია, ანუ დეინერისის ძმის შვილი. რაც შეეხება ბარათეონებს, ეგის უმცროსი ქალიშვილი რაელე მიათხოვეს ორმუნდ ბარათეონს, მილიონელის ვაჟს, რომელსაც 7 სამეფოს რაინდში ვხედავთ. მათ ეყოლათ სტეფონი, ხოლო სტეფონის შვილები არიან რობერტ, სტანის და რენლი ბარათეონები. შესაბამისად, ეგი მათი დიდი ბაბუაცაა. ასევე ცოტას თუ ახსოვს, რომ სამეფო კარის თამაშებში ჩვენ ხვდებით ეგის კიდევ ერთ ნათესავს, არა თუ მის შთამომავალს, არამედ მის მკვიდრ ძმას. საუბარია მეისტერ ეიმონზე. სამეფო კარის თამაშებში ის არის ღამის გუშაგების უხუცესი მეისტერი. მოხუცი ეიმონი პატარა ძმას სიკვდილის პირას იხსენებს მეხუთე სეზონის მე-7 სერიაში. ეგი. მე ვოცნებობდი, რომ მოხუცი ვიყავი. ეს სცენა ადასტურებს, რომ 102 წლის ასაკშიც კი ეიმონისთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი მისი პატარა ძმა ეგი იყო. ეგის ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით, მანამდე კი გავარკვიოთ, ვინ არის დანკანი. დანკანი დაიბადა და გაიზარდა ყველაზე ღარიბულ და საშინელ უბანში, რომელსაც რწყილების ფსკერი ეწოდება. ეს არის ადგილი, სადაც ხალხი შიმშილობს და გადარჩენისთვის ყოველდღიურად იბრძვის. დანკანი სხვებთან ერთად ტალახში დარბოდა და საკვებს იპარავდა. მას არასოდეს ცოდნია თავისი მშობლების ვინაობა. დანკანის ცხოვრება შეიცვალა მაშინ, როცა ის მოხუცმა მოხეტიალე რაინდმა სერ არლანმა ქუჩიდან აიყვანა. არლანმა ის თავის საჭურველთ მტვირთველად, ანუ მეაბჯრედ აქცია. დანკანის როგორც რაინდის თავგადასავლები იწყება სერ არლანის გარდაცვალების შემდეგ. შენ დიდებული წარმატება გელის და გახდები უფრო მდიდარი ვიდრე ლანისტერები არიან. მოკლედ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დანკანი ტალახიდან ამოვიდა და მეფის კარზე ერთ-ერთი ყველაზე დიდებული რაინდი გახდა. ეგის გამეფების შემდეგ დანკანი მისი ლორდ კომანდორი გახდება და სიცოცხლის ბოლომდე მისი ერთგული დარჩება. გვარდიის წევრობა კი ნიშნავს უქორწინებლობის ფიცს.
თეთრი რაინდები უარს ამობენ ოჯახზე, რათა მთელი მათი ცხოვრება მეფის სამსახურს მიეწყვეს. მიუხედავად იმისა, რომ დანკანი ოფიციალურ ქორწინებაში არ ყოფილა, შთამომავლობა მან მაინც დატოვა. ჯორჯ მარტინმა დაადასტურა, რომ ბრიენა ტართელი დანკანის შთამომავალია. ეს ხსნის ბრიენას არაჩვეულებრივ სიმაღლეს და მის განსაკუთრებულ პატიოსნებას ეს თვისებები მას წინაპრისგან, დანკანისგან გამოჰყვა. Arise, Brienne of Tarth, a knight of the Seven Kingdoms. როგორც უკვე ვახსენე, ჯორჯ მარტინის ეგისა და დანკანის თავგადასავალზე მხოლოდ 3 პატარა მოთხრობა აქვს დაწერილი. მართალია ეს გმირები ავტორისთვის საყვარელ პერსონაჟებად იქცნენ, თუმცა მან პირობა დადო, რომ დანკანისა და ეგის ახალ მოთხრობებს მანამ არ დაასრულებს, სანამ არ გამოუშვებს ზამთრის ქარებს. სამეფო კარის თამაშების მე-6 ძირითად წიგნს. რადგან ზამთრის ქარებს უკვე 13 წელი აწერს დანკისა და ეგის თავგადასავლებიც გაყინული. სწორედ ამიტომ თავს უფლებას მიუცემ ცოტა გავუსწრო მოვლენებს და მოგიყვეთ რა ბედი ეწევა ჩვენი სერიალის მთავარ გმირებს მომავალში. თანაც საეჭვოა, რომ სერიალმა მათი ცხოვრების ამ ეტაპამდე მიაღწიოს. და მაინც თუ არც ამის გაგება გსურთ, მაშინ ვიდეო უნდა გამორთოთ. ეს ამბავი ჯორჯ მარტინის სამყაროში ცნობილია სახელით სამერჰოლის ტრაგედია, რომელიც გვხვდება ყინულისა და ცეცხლის სამყაროში. ეს არის მარტინის სამყაროს ერთგვარი ენციკლოპედია, რომელიც 2014 წელს გამოიცა. სამერჰოლი იყო ტარგარიენების საზაფხულო რეზიდენცია. ეგი უკვე მეფე ეიგონ მეხუთე თავის ოჯახთან ერთად იქ შეიკრიბა, რათა აღენიშნათ მისი შვილიშვილის, რეიგარ ტარგარიენის დაბადება. ეგიმ, რომელსაც მთელი ცხოვრება სურდა ტარგარიენების ძველი დიდების დაბრუნება, გადაწყვიტა დრაკონების გაცოცხლება. მან მოაგროვა 7 დრაკონის კვერცხი და სცადა მათი გამოჩეკვა მაგიური რიტუალის და ცეცხლის გამოყენებით. რიტუალი კონტროლიდან გამოვიდა, გაჩნდა გიგანტური ხანძარი, რომელმაც მთელი სასახლე შთანთქა. ტრაგედიის დროს იღუპება თავად ეგი, მისი ერთგული რაინდი დანკანი, ეგის უფროსი ვაჟი, ასევე დანკანი და უამრავი არის კაცი. თეთრ წიგნში წერია, რომ დანკანი ბოლო წამამდე ცდილობდა ხალხის გადარჩენას. მან საკუთარი სხეულით შეაკავა ცეცხლი და ნანგრევები, რათა სასახლიდან გაიყვანა ორცული რაელა, ეგის შვილიშვილი. სწორედ ამ ხანძრის ფონზე სასახლის ეზოში დაიბადა რეიგარ ტარგარიენი, ჯონ სნოუს მამა. ამიტომაც სნოუს არსებობა სწორედ დანკანს უნდა ვუმადლოდეთ, რომ არა ის მილიონობით მაყურებლის საყვარელი პერსონაჟი საერთოდ არ იარსებებდა. მართალია დასასრული ტრაგიკულია, თუმცა ყველაზე სასიამოვნო მაინც თავგადასავალია და არა დანიშნულების წერტილი. თავგადასავლები კი ცხოვრების განმავლობაში დანკსა და ეგის უხვად ექნებათ. ჩვენ კი ამ თავგადასავლების ნახვის ბედნიერება. უკვე დადასტურებულად ვიცით, რომ HBO-მ სერიალი მეორე სეზონით გააგრძელა და სერიების გადაღებები აქტიურად მიმდინარეობს.